Europoli Sabchos președinte Tbilisi საკუთარ წარმომადგენელს გზავნის შარლ მიშელის სახელით მედიაციაში ჩაერთვება კრისტიან დანიელსონი. Ის იქნება შუამავალი საქართველოს პოლიტიკურ პარტიებს შორის განახლებულ დიალოგში და მჭიდროდ ითანამშრომლებს საქართველოს ევროკავშირის ელჩთან კარლ ჰარცელთან ამჟამად შექმნილი პოლიტიკური დაძაბულობის განმუხტვის მიზნით. Კითხულობთ ევროპული საბჭოს პრეზიდენტის ოფიციალურ საიტზე გამოქვეყნებულ ცნობაში. Პრეზიდენტი მიშელი და უმაღლესი წარმომადგენელი ბორელი მოუწოდებენ პოლიტიკურ აქტორებს სრულად ჩაერთონ კონსტრუქციულ დიალოგში, რათა მიაღწიონ ყველა მხარისთვის მისაღებ შედეგს. Აქვე გეტყვით, რომ კრისტიან დანიელსონი ევროკომისიის წარმომადგენლობას ხელმძღვანელობს შვედეთში, მას აქვს ევროპულ სტრუქტურებში მუშაობის მრავალწლიანი გამოცდილება.